მოგესალმები დადგა კვირა დღეს საღამოს 10-ის ნახევარი მე გახლავართ გიორგი დარასელია და მინდა უცილოდ მოვიკითხო ყველა ის ადამიანი ვისაც ჩვენ მოკითხვა საჭიროს ვინც მარტოობას შინახართ და ვინც ამ გადაცემას ელოდებოდი და იმ ნუგეში თუ რა ნუგეშიც მოდის იმ ადამიანებისაგან ვინც ჩვენ გვსტუმრობენ ბედნიერება და სიხარული მინდა გისურვო და სანამ ეს ადამიანები იარსებებენ და სანამ მართლმადებლური ეკლესია იარსებებს თქვენი ცოდეთ რომ არ ზდეს არ იქნებით მარტო ჩვენ ისეთი წყემს თავარი და ისეთი სასულიერო პირები ყავს ეს ყოველთვის დაიმახსოვრეთ და მადლობა ღმერთს რომ ხართ ჩვენი სტუმარი მამაო და მადლობა ღმერთს რომ საერთოდ არსებობთ იმიტომ რომ ძალიან მიხარია თქვენი სტუმრობა და ძალიან მიყვარს როცა თქვენ ხართ გადაცემაში და დაგვლოცეთ თუ შეიძლება მამა საბა ჭიკაიძე რომელსაც წარდგენა არ ჭირდება იმიტომ რომ უამრავჯერ ჩვენთან ყოფილა და ძალიან ბევრი მისი ქადაგებები ძალიან ყურებადი არის და ბევრი ადამიანი თვალყურს გადევნა მამაო დაგვლოცეთ თუ შეიძლება დიდი მადლობა მიხარია მე ჩვენთან სტუმრობა ყოველთვის. მე ძალიან სიმართლე გითხრათ და უღრმეს მადლობას მოგახსენებთ იმისათვის რომ ხართ და ესე კარგად ვიცი რომ ძალიან ბევრს დაგვარიგებ და აი ყველაზე მაგარი ის არის რომ ის სინახტე ის ჭეშმარიტება რაც აი წეღან მეუნებოდით რომ აი სიმართლე გითხრათ აი თემასთან დაკავშირებით აი რა ჩვენ მოგივა ის თქვათო და თუ შეიძლება მე ხშირად ვკითხულობ ხომ რაც არის ჩვენი ყოველდღიურობა დღეს რომ ამდენ განსაცდეს ამდენ გასაჭირს როგორ გაუძლოს იმ ადამიანმა ვინც დღეს ძალიან ცუ დღეში არის ძალიან რთულ პერიოდში არის დღევანდელი ადამიანი რა ვიცი მე მგონია ესეთ რთულ პერიოდში არ ყოფილა ადამიანი ჯერ იმიტომ რომ ვერ გაირკვა უბრალოდ ომია მშვიდობა თუ რისი ეშინოდეს ეგეც არ იცის უბრალოდ ადამიანმა შიშისთვისაც ვეღარ იცლის უკვე იმიტომ რომ შეიძლება მშიერმა არ დაიძინოს მაგის გამო უბრალოდ ფიზიკურად თავისთავად აღარც ახსოვს ზოგიერთ ადამიანს ეს მატერიალური იქნება სულიერი თუ ასე შემდეგ ძალიან რთულ მდგომარეობაში ადამიანი თუ შეიძლება იმ ადამიანების სანუგეშებლათაც არის ეს გადაცემა და ყოველთვის იქნება და თუ შეიძლება ამ ადამიანებს ამ ნუგეში მივცეთ და თუ რამეს გაიხსენებთ მსგავს რომ ამ ადამიანებმა ვიღაცას მაინც მიბაძონ და ეს ჭირი და მწუხარება როგორ გადაიტანონ და რას ურჩევთ რაც თავარია თქვენ როგორც მოწყობა ო გაჭირვება აჭირვება რთული ამბავი, ეხა ყოველას უჭირს, ეხა ყოველთვის ყველა ეპოქაში უჭირდათ ადამიანებს, მაგრამ მართალი ხრციანი, იმიტომ რომ დღეს რაღაცა განსაკუთრებული გაჭირვება არის. ისეთი როგორც ადრე არ ყოფილა, ეხა ადრე ეხა ის ტერი რომ მოდიოდა პირდაპირ აშკარა იყო და არ იყო დაფარული და იცოდი რომ ტერი იყო. და მართალია რთული იყო ეხა იმ დროსაც გაძლება ეხა საქართველოს სინამდვილეში რო ავიღოთ ეხა ჩვენ ხო იმიტომ არის რომ ეხა ცალხელში რო ხმალი ეჭირა და ცალხელით რო ხნაოდა, იმიტომ რომ სულ საბძულ ყაიდაზე იყო მომართული მთელი ქვეყანას, მთელი სახელმწიფოს და თითოეული ადამიანის ცხოვრებაც, ხო? გლეხი იქნებოდა თუ თავადი არ აქვს მნიშვნელობა. იცოდა იმან, რომ ის მტერი იყო, ეხა თუნდაც ის 100,000 მოწამე რო გავიხსენოთ, ეხა რომელსაც ჯალალედინმა თავები დააჭრა, ხატზე რო ფეხი არ დაებიჯებინათ იმის გამო. რა თქმა უნდა, ეხა ის უმძიმესი განსასწრებელია, როცა იცი რომ შენ შენი სიცოცხლე უნდა დათმო. და ურთულესია რომ სიცოცხლე გაწიროს კი არა და მე ძალიან ბევრჯერ მიფიქრია ხოლმე იმ ადამიანზე ბოლო ადამიანზე ვინც მევიდა იქ სამთხევად ხო ეხლა მის თვალ წინ წარმოიდგინე რამდენი ადამიანი დახოს ეს რამდენი ადამიანს მოაჭრეს თავები რომ ეხა წერს მემატიანე რომ ტყვარი სისხლისფრად შეიღება სულ და ჯებირებიდან გადმოდიო და იმდენი გვამი იყო ჩაყრილი შეგნით რა და ეხლა ამას ყველაფერს ხედავ შენ თვალწინ რამდენი ადამიანი დაიხოცა და შენ ამ დროს უნდა მიხვიდე იქ და იცი რომ შენს თავი უნდა მოგაჭრან. ხო შეიძლება შენ ეხა იფიქრო იმაზე რომ თავი გადაირჩინო, ხო? მოვა ის მაგი დაგიწყებს ფიქრებს რომ ეხა ამოხდა ესე პირობითად რა, ეხა ხელზე ნიჩურეტი გაიკეთე, ისე შეაფურთხე თქვა, ისე დააბიჯე ფეხი რაღაცა ღმერთს პატიებას თხოვე. მერე მოინანი, ღმერთი ხო მოწყალე, ღმერთი ხო გაპატიებს, მოგცემ საშუალებას გამოისყიდო, ხო? ანუ ეს თვითგადარჩენის ინსტინქტი ძალიან ძლიერია, ხო? ეხა სული ტკბილია, ვიძახიან ხოლმე რა. მაგრამ აი ნახე როგორი რაღაცა ეხა ქართული კაცი მაინც იმ დროს იმ კონკრეტულ შემთხვევაში და ზოგადად ეხა ისტორიულადაც ესე იყო ყოველთვის, ეაკეთებდა სწორ არჩევანს, ანუ არ ფიქრობდა იმას, ერთი წუთი და ერთი წამით არ დაფიქრებულდა, დაფიქრებულდა თქვა თავის სიცოცხლის გახანძლებაზე რამოდენიმე წლით. იმიტომ რომ ის იაზრებდა იმ მომენტში რომ საშუალება მიეცა იმისა რომ ქრისტესთვის თავი გაწიროს და ქრისტეს მადლობა გადაუხადოს იმ უზარმაზარი მსხვერპლის გამო რომელიც მან მისთვის გაიღო და მორჩა დამთავრდა იქ უკვე აღარ ფიქრობდა ის არაფერზე და წირავდა თავს მაგრამ
აი ხა უცნაურია რომ აი დღეს ხა დღევანდელი გასაჭირი რატომ არის ყველაზე რთული და რატომ არის ყველაზე ძნელი ხა რომ დღეს უკვე ტერი ესე აშკარად და ესე ტყულად აღარ მოდის აი რასაც ქვია რომ თქვა შენ სიცოცხლეს ემუქრებოდის და შენ სიცოცხლეს ემტერებოდის მაგრამ აი ნახე გაცილებით უფრო სახიფათო დრო არის იმიტომ რომ თითქოს არავინ არ გემტერება, თითქოს არავინ არ გებრძვის, მაგრამ ამ დროს გებრძვის და გებრძვის თანაც ყველაზე მზაკრული და ყველაზე დახვეწილი მეთოდებით. Და აი ანგრევს ახლა ამ ბოლო პერიოდში მომიწია საუბარი მე და აი ზუსტად მაგას შევეხი, მაგ თემას არ მახსოვს რომელიღაც ტელევიზიაში ვიყავით რა. აი ზუსტად რო აი რას ებრძვის ყველაზე მეტად დღეს მტერი. Იმას, რამაც დღემდე მოიყვანა ჩვენი ქვეყანა ებრძვის. Ოჯახურ ტრადიციებს, ოჯახის ღირებულებებს, რამაც დღემდე, აი მართლა დღემდე მოგვიყვანა, ებრძვის ეკლესიას და ებრძვის სამშობლო სიყვარულს, პატრიოტიზმს. Ანუ აი ის სამი ბუძი, რაზეც დგას და რაზეც ყოველთვის იდგა ჩვენი ქვეყანა. აი ამ ყველაფერზე ხდება რაღაცა ეს სერიოზული ირიშის მიტანა ახლა. მაგრამ პატრიოტიზმია და უკვე ძალიან მოხშირდა ამ ბოლო დროს, ამ ბოლო პერიოდში რაღაც საუბარი იმასთან დაკავშირებით სხვადასხვა ფილოსოფოსების მხრიდან, მოაზროვნეების მხრიდან, რა თქმა უნდა, არაეკლესიურ მოაზროვნეების და თქვა ურწმუნო მოაზროვნეების გულისხმობთან შემთხვევაში, რომლებიც ამტკიცებენ, რომ მართლმადიდებლური სარწმუნოება კონკრეტულად, ზოგადად რელიგიურობა, მაგრამ კონკრეტულად არის აქა, ეს არის ზუსტად ნიშანდობლივი, რომ კონკრეტულად ებრძვიან მართლმადიდებლობას, რომ მართლმადიდებლური სარწმუნოება სწორედ ის სარწმუნოებაა, რომელიც სახელმწიფოს და ერს უშლის გამეთარებაში ხელს და წინსვლაში ხელს და მოყავთ მე მაგალითები თქვა კათოლიკური ქვეყნების, პროტესტანტული ქვეყნების, სადაც თქვა გაცილებით უფრო იოლი. ხო, არა თუ იოლი, არამედ იქ გამეთარებული ცხოვრება არის რა და რაღაცა ყვავის ქვეყანა, ყვავის სახელმწიფო. მატერიალურადაც, ეკონომიურად, სოციალურად, თქვათ, ხა ადამიანების ცხოვრების დონითაც ყველაფერი და მართლმადიდებლურ ქვეყნებს თუ შეხედო, თქვათ, იქ რუსეთი იქნება, საქართველო იქნება, ბულგარეთი, სერბეთი, ხა აი ყველგან გაჭიროება, ხო? ყველგან თქვათ რაღაცა პრობლემებია, თქვათ, აი მატერიალური სიბუხჭირის თვალსაზრისით, ხო? და ნუ მე ხა შედეგად ლოგიკური დასკვნა გამოვაქვს რა, რომ ესე იგი მართლმადიდებლური სარწმუნოება, ისეთი სარწმუნოება, რომელიც ხელს უშლის ერთ გამეთარებში. ხა ესე შეუიარაღებელი თვალით რომ შევხედოთ, მართლა ესე არის. მაგრამ აი თუ ჩვენ ცოტა სულიერ წილში შევხედოთ ამას ყველაფერს, მივხვდები და პირიქით, აი ნახე ხა სულიერად რომ შევხედოთ, ზუსტად ეს არის დასტური იმისა, რომ სწორედ მართლმადიდებლური სარწმუნოება, ჭეშმარიტება და მართლმადიდებლობაშია დავანებული ჭეშმარიტება, რომ ზუსტად რომ მართლმადიდებლობას ებრძვის ეს ეშმაკი. Da zustad ai sadat shen martmadidebeli khar ikar gagaqqarebs da ikar moktsebs am kveqniurs ketildgheobas imetro pirdapir ambus kho upaliro amasoflis tavadio ishmakia ekhla ar moktsebs ekhla rato moktsebs ekhla is gasakans ro tkvat ik shen ragatsa normaluri gaqitu da ragatsa shekmna da ragatsa khels ar shegiqops is ekonomiura da materialura pirkit qolanaira dagazarelobs da qolanaira detsdeba ro tkvat ragatsa ამოგაგდოს ამ რელსებიდან და თქო სხვა მიმართულებით წაგიყვანოს. და ზუსტად ეს გაფიქრებინოს, რომ ეს შენი რწმენა და შენი მართლმადიდებლობა და ღმერთი სიყვარული პირქით ხელს გიშლის შენ წილსვლაში და განვითარებაში და აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აი ამაზე ფიქრი საჭიროა სწორი მიმართულებით, რომ ჩვენ პირიქით უნდა დავინახოთ ეს, რომ აი ზუსტად ის რომ დღეს გვებრძვის ჩვენ ბუროტი, ხო? ზუსტად ეს ნიშნავს ჩვენს ჭეშმარიტებას და ნახე როგორ გვიტრიალებს ამას ყველაფერს დღევანდელი თქვა რაღაცა პროგრესულად და ლიბერალურად მოაზროვნე საზოგადოება, რომ ესე იგი თითქოს ჩვენ იმის გამო ნახე რეალურად როგორი არჩევანი გვიდგება, რომ ჩვენ ხორცი სანაცვლოდ ცული უნდა გავიღოთ. რომ ეს ჩვენი დღევანდელი ასე თქვა ვაი მოაზროვნეები გვასწავლიან და გვეუბნებიან, რომ ესე გინდა რომ კარგად იყო, გინდა რომ თქვათ ისეთივე განვითარებული იყო, როგორიც არის თქვათ ინგლისი, იტალია, საფრანგეთი, შვეიცარია, სკანდინავიის ქვეყნები, ხო თქვათ, სადაც ნუ ფაქტიურად მორალი უკვე აღარ არსებობს, ეს ნეობა დაქვეითებულია ნულამდე თითქმის უკვე, ხო? აი, მაგრამ მატერიალურად იცოცხლე ხა, ნუ მართლა წყობილი აქვს ყველაფერი და შვიდა ცხოვრობენ, წყნარად დავარცხნილი ქვეყნებია.
არავის არ აქვს იმის პრობლემა, რომ თქვა, აბა სამსახურის თქვა რაღაც პენსიაში რომ გავა, მე შიმშილით არ მოკვდეს და თქვა, მათხოვარი არ გახდეს, ეხა ჩვენი რეალობიდან გამომდინარე, ხა ამას თუ შევადარებ, ხო პირიქით, ეხა იქ ყველაზე უზრუნველყოფილები არიან და აგერ წელიწადნახევრის წინ მომიწია ყოფნა ავსტრიაში მეგობრებთან ერთად და აი ზუსტად იქ ეხა გვითხრეს კიდევ ჩვენ, რომ აქო ჩვენთანო ყველაზე მდიდრები არიან, პენსიონერები. ხო, ესე იგი, იმათ ჯერ ერთი ხარ რაღაცას იმაში ხო, ესე იგი, იმდენი რამე აქვთ დაგროვილი და იმ ხელა პატივს სცემს პენსიონერს ქვეყანა, იმიტომ რომ იმ ადამიანმა მთელი თავისი ესეთი შრომის უნარიანობის პერიოდი, რაც ჰქონდა და იმ შრომის წლები, რაც ჰქონდა, ხო, ბოლომდე დაიხარჯა თავის ქვეყნისთვის რა და ეს სახელმწიფო მადლიერებას გამოხატავს მე ამ ადამიანების მიმართ და ეს სამედიცინო დაზღვევებიდან დაწყებული შეღავათები უამრავი, თვითონ პენსია ძალიან სოლიდური და ნუ მოკლედ და თან ხა იმას დასაკარგი არაფერი, აგროვებს და აგროვებს, ხა იმას შიერი შვილები და შვილიშვილები კი არ აქვს შესანახი. ის მათი შვილები და შვილიშვილი თვითონ პატრონობს საკუთარ თავს და აქეთ კიდე თუ დაეხმარებიან ამას და ეს ამ თავის კაპიტალს აგროვებს და აგროვებს, ხა თვითონ რა უნდა ჭირდებოდეს, რა უნდა ჭირდებოდეს და ბოლომდე იწყობენ თავის ცხოვრებას. დადიან სამოგზაუროდ აქეთ კიდეც პენსიონერები, შვიდათ არიან, წყნარათ არიან, კულტურულად ისვენებენ, ანუ აი რასაც ქვია, ეხა მე თითქოს ეხა ისე ვლაპარაკობ, რომ ცუდი იყოს, არა, პირიქით, მე ეს მომწონს ძალიან და ეს ძალიან კარგია, მაგრამ აი ნახეთ, აი ცუდი ზუსტად ის არის, რომ ამის სანაცვლოდ აი ამ კეთილდღეობის და სტაბილურობის და აი სიმშვიდის სანაცვლოდ რას გთხოვს შენ ეს ცუდი სოფელი? გთხოვს სულს, გთხოვს იმას, რაც მართლა ღირებული და მარადიულია და ეხლა განა რამდენი ხანი უნდა იყო ეხლა ამ ქვეყანაზე, ეხლა კარგად ხო, რომ ეხლა ამას გამოეკიდო, რომ ეხლა გინდა თუ არა ეხლა ვთქვათ, ეხლა უზრუნველყოფილი სიბერე მქონდეს ვთქვათ და მშვიდი და წყნარი სიბერე მქონდეს და წყნარად გარდავიცვალო, მაგრამ რო გარდაიცვლები და მე რო აუცილებლად წარდგები ღვთისწინაში, მე სად მინდიხარ, მაგრამ აი ზუსტად ამაშია საქმე, რომ ამას ყველაფერს გავიწყებს მე. შენ უკვე აღარ გახსოვს, რომ სული გაგაჩნია, შენ უკვე აღარ გახსოვს, რომ სული მარადიულია და ეს ყველაფერი ძალიან ისეთ იმაზე არის უკვე და დაყვანილი რა, რომ ზღაპრის დონეზე, მითის დონეზე ლამაზად გვიყვებიან სულის შესახებ რაღაცეებს რა. თორე სინამდვილეში რეალურად მათ სულიერი რეალობა ის, რომ გარდაცვალების შემდეგ ადამიანი ჭეშმარიტ რეალობაში გადადის და რომ გარდაცვალება მხოლოდ მხოლოდ კარია მარადისობაში გადასასული ხო, ამას საუბარი არ ხდება საერთოდ რა. კი, შეიძლება რაღაც ლამაზად დახატონ რაღაც ფილმებში, მაგრამ ეს რეალურად მათ არ სწამთ არჯერად. და ის, რასაც ხედავენ და რაც მათთვის რეალობაა, იმას ეჭიდებიან და ამას ებღაუჭებიან, რომ აი აქ ვიყო კარგად, მქონდეს მშვიდი ცხოვრება, მე მშვიდად ვყავდეს ჩემი ცხოვრების ისინი ოჯახის წევრები, ახლობლები და მეც მშვიდი, უზრუნველი სიბერით და ემითი გარდავიცვალო რა, მაგრამ ეხა იმის იქით ხო და აი ამაშია საქმე, რომ ისე გატყუებს ეშმაკი უსტატურად. და დღესაც ახლა აი რა ვიზე აპელირებენ ეს ადამიანები, რომლებიც ცდილობენ რომ თქვათ რაღაცა დაგვაჯერონ და თავს მოგვახვიონის, რომ თქვათ მართლმადიდებლობა თითქოს მტერია და განვითარებაში გვიშლის ხელს. აი რა რაზე აპელირებენ ეს ადამიანები? აპელირებენ ზუსტად იმ აუდიტორიაზე, რომელიც სარწმუნოებრივად არაზრუნებს და სულიერ ჭილში ვერ ხედავს თავის ცხოვრებას და თავის ყოფას, ხო? ანუ აი ეს ადამიანები რა თქმა უნდა წამოეგებიან ამ ლოზუნგს. ეს მის რო ეხა რა კარგია, მოდი რა ეხა გავხდეთ კათოლიკეები, ან გავხდეთ თქო პროტესტანტები და ნახე კათოლიკე და პროტესტანტული ქვეყნები რა კარგად ცხოვრობენ. და მე გეტყვი შენ გიორგი, პირდაპირ გეტყვი, მთელი პასუხისგებლობით შემიძლია თქო, რომ აი თქვა ღმერთთან უკნა ჯვარი წევია, ღმერთთან დაგიფაროს და თქვა აი დღეს რომ საქართველოს შეიცვალოს თქვა სარწმუნებრივი აღსარებულობა და გახდეს ან პროტესტანტი ან კათოლიკე, ხო თქვა სიტყვაზე, აუცილებლად ხელს მოგვიმართოს ეშმაკი ყველაფერში. სხვა საკითხია ის, რომ შეიძლება ეს უფალმა არ დაუშვას და ყოველწმინდა ღვთისმშობელმა არ დაუშვას, იქაც მერე ის ჩვენი ისეთი ჭალებში კეთილდღეობა, რომ გამოგვაფხიზლოს და დაგვანახოს, რომ სად მინდიხარ, დაიღუპები მანდ, მაგრამ ეშმაკი ყველანაირად ხელს შეგვიწყობს აბსოლუტურად და მართლა მოგცემს იმ ნატოშიც მაშინა მიგვიღებენ, შეიძლება იქ აფხაზეთი და ისიც დაგვიბრუნდეს, აი ყველაფერი აღდგება, ის რაც აქაური ამ ქვეყნიური და მატერიალური წურია და გვინდა, იმას ყველაფერს მოგცემს. ოღონდ შენ ის დათმე, რაც ყველაზე ძვირფასია და რაც ყველაზე ღირებულია, ის სულიერი ღირებულება, ის რამაც შენ აქამდე მოგიყვანა, ხო გაჭირვებით მოვედი ჩვენი ქვეყანა, აი დღემდე ეს სულბრძოლების სულომები თუ შიგნიდან თუ გარედან, მაგრამ აი ნახე რა არის ყველაზე ძვირფასი,
რუის უბნის ძეგლის წერაში პირდაპირ გვიწერია ჩვენ, ო წერენ იქრა, რომ არასადა გეცრუნე ჩვენ სიწმინდით მშობელო ჩვენო კათოლიკე ეკლესიაო, კათოლიკე საყოველთაო იგულისხმება და არა ვთქვა რაღაც კათოლიკურ, ხო? არცა განგცე ჩვენ სიქადულო ჩვენო მართლმადიდებლობა, აი ეს არის მთავარი სლოგანი, აი რუის უბნის კრების, რომ აი ცირა კი თქვა თუნდაც იგივე დავით აღმაშენებლის დროს ის ჩვენი ეკლესიას მორღვეული იყო, იყვნენ ძალიან ბევრი უზნეო სასულიერო პირები და ძალიან ბევრი უზნეობა სუფევდა ერშიც, ბერშიც, მაგრამ სარწმუნოებრივად აღსარებლობითა ჩვენ არასოდეს საქართველოს არ უღალატიათ მართლმადიდებლობისთვის და არასოდეს არ შეუცვლია ესე სახელმწიფოებრივად, ხო, ეხა კი ეხა იყვნენ თქვა ნაწილი თქვა ვიღაცები იქ სამხრეთ საქართველოში თქვა კათოლიკობას ღებულობდნენ, ვიღაცა თქვა შეიძლება მუსულმანი ხდებოდა ვიღაცების გავლენით, მაგრამ ეს იყო ერთეული შემთხვევები და მასიურად ესე არ ყოფილა არასოდეს, რომ თქვა ერს შეეცვალა თავისი აღსარებლობა და გადასულიყო თქვა რაღაცა სხვა მიმართულებით. ეგეთი რამე არ მოხდა. ამის გამო უყვარვართ ჩვენ უფალს, ამის გამო უყვარვართ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს. ეს იქნა განჭრილი თავიდანვე, იმიტომ აირჩია ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა, იმიტომ არ გუნდა უფალმა თავის ყოვლადწმინდა დედას ჩვენი ქვეყანა, რომ წინასწარ განიჭრიდა ქართველი კაცის ერთგული ბუნება სარწმუნოებრივად რა და აი ამას ვაკეთებ და ამან მოგვიყვანა ჩვენ დღემდე და ეხა უბრალოდ ეხა ცოტა ესეთ გრძელი შესავალივით გამომივიდა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი იყო და აი იმ გაჭირვებაზე, აი რაც თქვი შენ გიორგი, რომ აი რაღაც ხდება დღეს, აი რა, აი ჩვენ უბრალოდ მე ესე ვფიქრობ მაგალითად რა, რომ სწორად უნდა შევხედოთ და სწორად უნდა დავხვდეთ ამ ყველაფერს. ჩვენ უნდა აი გავიაზროთ და უნდა მივიღოთ, რომ ეს არის ერის ჯვარი. ეს არის ერის ტვირთი და ის ტვირთი, რომელიც არის საპირწონე იმ ჯილდოსი და იმ სიხარულისა, რასაც ქრისტეს ერთგულება ქვია. იმიტომ რომ ამის გარეშე არ არსებობს ეს. ამ ქვეყანაზე სანამ ეს ქვეყანა ესეა მოწყობილი, ხო? წარმოუდგენელია, რომ ეს მაგმა შენ მოგასვენო, შენ თუ ღმერთის ერთგულება გინდა. არ არსებობს. და იგივე ხა ჯერ მოგვიყვანია, ხო, მაგალითად წმინდანები, ხა წმინდა გიორგი, ადამიანები, ხა გინდა წმინდა ბარბარე, ადამიანები, რომლებსაც უზრუნველი ცხოვრება ჰქონდათ. აბსოლუტურად უზრუნველი და როგორ თავისი ნებით თმობენ ამ ყველაფერს აბსოლუტურად, ნებაყოფლობით თმობენ და მიდიან აშკარა სიკვდილზე, ისეთზე, რომელიც ზუსტად იცის, რომ არაცდებათ რა. აი სიკვდილზე მიდიან პირდაპირ რა. დაუფიქრებლა წირავენ საკუთარ ახალგაზრდობას, მომავალს, კარიერას, ყველაფერს. და ეხა ხორცელა თუ შევხედავთ, გიჟები არიან, მაგრამ არ არის ესე, ხო, აი სულიერად უნდა დავინახოთ ჩვენ ეს რამხელა სიწმინდეა, რამხელა ერთგულება, რამხელა ვაჟკაცობა, რამხელა სიმართლეა ცხოვრების წესის აქ, რომ აი როდესაც შენ ის ხედავს, რომ იქ არის ჭეშმარიტება, იქ არის სინამდვილე და ეს აქ რაც არის, ეს ყველაფერი ილუზია, ეს ყველაფერი სიცრუეა, ეს დღეს არის და ხვალე აღარ იქნება, დამთავრდება, შეიძლება დღესვე დამთავრდეს, შეიძლება დღესვე ამოქხადოს ღმერთმა სული და ღმერთი საშუალებას გაძლევს, წარმოვიდგინე, რომ მისთვის თავი გაწირო. ეს ჯილდოა, ეს უნდა დაიმსახურო. ეს ყველას არ ეძლევა ამის საშუალება, რომ რაღაცა ქრისტესთვის ეწამოს. უნდა ქონდეს შენ ამის შინაგანი სულიერი რესურსი, რომ ღმერთმა დაუშვას შენზე ამ ხელა განსაცდელი, იმ წმინდა გიორგის და იმ ბარბარეს და ეკატერინეს და ბიძინა ჩოლოყაშვილი, იმათ ქონდათ ეს შინაგანი სულიერი სიმტკიცე. შეიძლება თვითონაც ვერ ხვდებოდნენ და თვითონაც ვერ წარმოიდგენდნენ, რომ შეიძლებოდა მსგავსი რამ არჩევანი დადგომოდათ მათ ცხოვრებაში, მაგრამ ქონდათ. და ამიტომაც დაეშოხთ ისაგან და მიიღეს. თუმცა მამაო, ერთი კაი კითხვა დაიბადა ამდენი საუბრის შემდეგ ჩემს გონებაში და ამასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ ამ ყველაფერს, ჩვენ ახლა ამ ყველაფერს ვერ ავხსნით იმ ადამიანს, რომელსაც სიტყვაზე დღეს კი ეს ქვეყანა რაღაცა ბოროტსაზე დადგას და ისე ხდება, რომ გაჭირვება და გასაჭირმა ისე მოტაცა ღმერთს ადამიანი, რომ აი ხა ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ ნეტა ეხლა ჩემ შვილმა შეერმა არ დაიძინოს და თუნდაც ჯოჯოხეთში წავალ, ხო? ბევრ ადამიანს უწევს იმ რაღაცის გაკეთება, რაც ღმერთს აშორებს, იმისათვის ისევე, რომ მისმა შვილმა შეერი არ დაიძინოს, მისი დედა იყოს კარგა და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ადამიანი ბევრ რაღაცას არ ღვევს სამწუხაროდ ჩვენ და ეს ჩვენ მოგწონს თუ არა, ის მისი ცხოვრებაა და ესე გადაწყვიტა, ხო? მაგრამ არის ეს მომენტი სიტყვაზე ამ საქართველოსში, რომ მაინც არ ფასდება ის ადამიანიც, არ ფასდება ეს, როგორ უნდა შეიგნოს ადამიანმა, იმიტომ რომ თუ ის უყურებს იმას, რომ ხილული ძმები ირგვლივ ვერაფასებენ, ის უხილავის არჯერა ბევრ ადამიანს, ესე არ არის, ხო?
გვერდზებიც უდგას, ხო ხა ჩვენ კი ძალიან მართლა ვამო მიყვართ თქვენი საუბარი, თქვენი ქადაგები ყველაფერი, მაგრამ იმ ადამიანს ხა ვერ დავაჯერებ, მე რომელსაც შია და კვდება, რომ აი ეს ღმერთისგან არის, მიუხედავთ იმისა, რომ ბრიტანეთში მაგალითად მითხრეს, რომ ჩვენთან ეკლესიები დაიკეტაო, თეატრებად გადაკეთდაო, იმიტომ რომ ღმერთი აღარ არის ჩვენთან საჭირო, თუ რასაც ღმერთსო თხოვდითო და გვისრულებდაო, იმას ჩვენ მატერიალურად ისედაც ყიდულობ და ვასრულებთ, თუ და ეკლესიები გადააკეთეს თეატრებად და იმათ გააქირავეს და ასე შემდეგ. აღარ არიან ეს. როცა მხოლოდ მატერიალური სათხო არისა, გიორგი, მართლა ეგრე მოხდება. დიახ, აი რომ მოკვდაცა ამ მატერიალურმა ღმერთმა მამაო. აი ხო არის რაღაც დაუბედურება ზუსტად. ხო, აი რა უნდა გააკეთოს ახლა მაგალითად იმას ვერ ეტყვი ხა, ის ადამიანი რომელიც ახლა დღედაღამე სადღაც დამლაგებლათან რაღაცად მუშაობს, ხო? რომ აი ღმერთისთვის მოიცალე შენ, თორე ღმერთი დაგჭირს და ამ დროს აი ის როალაგებს საღამოს იმას მიაქვს და პურს აჭმევს თავის შვილს ამით, ხო? აი ამ შემთხვევაში მამაო როგორ არის, თუ შეიძლება მე, ანუ თქვენსკენ ვარ, მაგრამ ცოტა ესეთ კრიტიკულ კითხვებსაც ვსვამ, იმიტომ რომ ანუ მინდა რომ ეს ადამიანები გავარკვიო, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი ჩემ და სამწუხაროდ ღვთის გმობაში არის გადასული და ყველა ალბათ ფიქრობს, რომ ღმერთო, მე ხო არაფერი დამეშავებია და რატომ წვალობ ესე, ხო? აი უბრალოდ ადამიანურ კითხვასო, რომელიც შეიძლება ცოდვაც არის ამ კითხვასროსო, რა თქმა უნდა, მაგრამ არიან ადამიანები წესერები, რომლებსაც ძალიან ცუდღეში არიან, რომლებიც და შეიძლება უყურებდნენ და ვიღაცა უწესო და არა ადამიანი ძალიან მაგარ დღეში იყოს. ხო ხდებით, ანუ ეს ესე ზომავს, რა ქნას ახლა მეც ეგრე ზომავდ, როცა არ მაქვს სარწმუნოება, რომ ჩემი შვილი როცა მშიერია, მე ხა არ ვფიქრობ, რომ იცი რა არის, ჩვენ ახლა მშიერები მოვკვდები და 6-ში მოხდებით, ხო? ადამიანურია, მაპატიეთ, ხო ხდებით, ანუ ჩვენ ხო ღთიურად ვერ ვაზროვნებთ, ჩვენ ვართ ადამიანები და ამ შემთხვევაში მამა აი ეს გასაჭირი და გაჭირო, იმიტომ რომ საქართველოში მე არ ვიცი ახლა ვინმეს უნდოდეს საქართველოს კეთილდღეობა და ამ 2 მილიონ ადამიანში ახლა უბრალოდ მშიერმა არ დაიძინოს ღამები, ადამიანმა არ მოხდეს ეგრე, ხო? არ არსებობს, უბრალოდ არ უნდა, თუნდაც საბერძნეთში, თუნდაც რუსეთში, ნებისმიერ მართლმადიდებელ ქვეყანაში, ხო? აი რატო ხდება, ხომ არ არის ის, რომ აი ერთ წამსა წაგართმევ და მე ისა. აი ღმერთი იმას უარუშობს სიტყვაზე, აი ქართველი ადამიანის გუნება, ან ნებისმიერ სხვა მართლმადიდებლის გუნება ისე არის მოწყობილი, რომ მე ვიცი, რომ მაგალითად დალხენილი ადამიანი უკვე ეკლესიაში აღარ დადის. აი ღმერთი ამით ხო არ გვიჭერს, რომ მოდი რა ამ ადამიანს გაუჭირებ, იმიტომ რომ ზამაგიერო სულ მუდამ მე ვახსოვდე. ხო და ეგრე მიხდით მო, აი თუ შეიძლება აი ამ კითხვასაც ვსვავ, იმიტომ რომ ესეა კაცო, რა თუ ხო, აი მე რო ეს ეცე ბევრმა არ ვიცით მამაო, ეს რო ესე არის და აი თუ შეიძლება აი რატო არის რომ გაჭირებაში არის, იმიტომ რომ სუ აი მე ძირითადად ეკლესიაში მოდიან, სუ გაჭირებაში მყოფი ადამიანები, რომ აი ღმერთო რაღაცა და მათთვის პატარა რაღაცა ისიც ნუგეში არის. მოდი შევეხოთ მაშინ ისეთ მნიშვნელოვან თემას. აი ამ თემას თუ შევეხებით მამაო, რომ ლამაზად საუბრობთ და აი მაგრამ შევეხოთ ისეთ მნიშვნელოვან თემას, რასაც ქვია განსასტელი. დიახ, ყურე ეს პირდაპირ უკავშირდება ამ ყველაფერს, ხო? რატო ეშობა განსასტელი ადამიანის თავს? ოღონდ გონია რომ განსასტელი ცუდი რაღაცა. განსასტელი კაი რამე. თვითონ სიტყვას უნდა დაუკვირდეთ, ხო? ესე იგი, ის რაც მანამდე შენ თეორიულად იცოდი, ყურმოკრით იცოდი, რაღაცა გაგიგონა, შეიძლება ძალიანაც ხმამაღლა საუბრობდი, თქვა ხა ვიღაცებთან, ხო? ის რომ განიცადო. ნახე, განსასტელი. რომ განიცადო. ხო, შენ თვითონ რომ გამოსცადო, განიცადო. ანუ ეს მხოლოდ ესე ბაგიდან ამომავალი სიტყვა კი არ იყოს შენთვის, არამედ შენი განცდიდან გამომავალი იყოს. ანუ განიცადო შენ ეს ყველაფერი. აი ღმერთზე მაგალითად ძალიან ბევრი შეიძლება ვისაუბროთ, ხო? მაგრამ ღმერთი რომ განიცადო, რომ იგრძნო ღმერთი როგორია, აი ამისთვის ეშובה ზუსტად ის ესა თუ ის განსაცდელი. მისი ძალა რო ხო, ეხა იობზე ხო ეხა ბერჯი ვისაუბრია ჩვენ, ხო? აი ზუსტად მანამდე თეორიულად იცოდა და სმენოდა და კარგი ადამიანი იყო, მაგრამ ღმერთს უნდა რომ სურდა რომ გაცილებით მაღალ სულიერ საფეხურზე აეყვანა და იმიტომაც განაცდევინა მე იმას, რომ აი ნახე, აი ეს ყველაფერი ნახე, შეხედე, ტკივილი ნახე, შვილის ტკივილი ნახე, ის ნახე, ის ნახე, ის ნახე, ის ნახე და მე ამ ყველაფერში მაინც ვარ, ეუბნება ღმერთი. მე შენ არ მიმიტოვები ხარ არსა და ზუსტად ესე ხდება ხა დღეს დღევანდელი ადამიანის ცხოვრებაშიც, ხა რამდენი შემკვდარი ადამიანი მოდის ჩვენთან, მეუღლე გარდაცვლილი, ახალგაზრდები, აი გაუბედურებულები, ეხლა მღვდლის ცხოვრება ესეთია, ხო ეხლა გაჭირებული ადამიანი პირველ რიგში, როგორც ჩვენ თქვი ეკლესიას აკითხავს, მერცა აკითხავს და მოდიან ეს ადამიანები და შველას გთხოვენ, მოდიან ეს ადამიანები და აი როგორც ერთადერთ ნავსაყუდელ სიმშვიდისას აკითხავენ ეკლესიას, რომ აბა ღმერთო, აბა მამაო, იქნებ რაღაცა მითხრეს სანუგეში, იქნებ რაღაცა ცოტა სიმშვიდე ვიგრძნო გულში, რომ
Sadari se ჩემი შვილი, ჩემი ძმა, ჩემი მეუღლე, სადარი, მე არ ვიცი, მე მას ფიზიკურად ვეღარ ხედავ, ხელით ვეღარ ვეხები. Არადა გული მეუბნება, რომ ის არ გამქრალა, სადღაც არის და აბა იქნებ დამაკვალიანო, იქნებ მითხრა რა ხდება, რატომ დაუშავობ ამა, ჩემს თავს აი შეიძლება ვსკვირო, აი მე ხო არა ვარ ნაძირალა, მე ხო არა ვარ გარეწარი, მე ხო არ ცხოვრობ თქვა რაღაცა, რომ თქვა ეს სასჯელი მიმეღო ამის გამო, მაგრამ აი ზუსტად მე გავახსენებ ყველა ესეთ ადამიანს, თუნდაც იგივე მიიღებს, რომ ისიც კარგი ადამიანი იყო და მას ცუდი არაფერი არ გაუკეთებია, პირიქით, სიკეთის მეც არაფერს არ აკეთებდა. მოწყალე, მოსიყვარულე, ქველმოქმედი, ოჯახის ერვების მიმართაც, ახლობლების მიმართ, თავის სახურების მიმართ, უცხო ადამიანების მიმართ, მაგრამ ხედავ დაეშვა მაინც განსაცდელი. ანუ განსაცდელი, თქვათ, არ უნდა გაიგივდეს ადამიანისთვის ყოველთვის, თქვათ, სასჯელთან, უფრო მეტსაც ვიტყვი მე, რომ განსაცდელი წყალობაა ყოველთვის და სასჯელს რაც შეეხება, მოდი პირდაპირ ესე ვთქვათ, ღმერთი არავის არ სჯის და როდესაც ადამიანებს გონიათ მაგალითად ხშირად, რომ აი ღმერთო რატომ დამსაჯი, რატომ სჯი, რატომ მე ხომ რამე ისეთი ცუდი და არასწორი არ გამიკეთებია და შემეწია უფალურა, რომ აი ვერ ხვდები, რატომ დაეშვა ეს გაჭირობა ჩემს თავს, ხო? ქრისტემ რამე ცუდი გააკეთა, მაგრამ რამდენი განსაცდელი გამოიარა მან ბოლოს სიკვდილის ჩათვლით, ხო? და ესე არ ხდება ჩემ უძრფასოებო, იმიტომ რომ პირიქით ჩვენ რაც უფრო სიკეთისკენ მიდიხარ, ჩემი ცხონებული სიმამრი ამბობდა ხოლმე მახსოვს რა, რომ კეთილი საქმეო დაუჟილი არჩევო, არასოდეს ხარ, რუსულად ამბობდა ხოლმე добрая дело без наказания не проходит, ура. მართლა ესეა, იცი ესე ჩვეულებრივი ადამიანური დაკვირვების ამბავია, იმიტომ რომ უბრალოდ ეხა შენ უნდა მიხვდეს, რატომ ხდება ესე, აი სულიერი მექანიზმი უნდა ამოიცნო ამის, რა ხდება, იმიტომ რომ აქ ხო ეს ბოროტება გიშლის შენ ხელს, როდესაც შენ ცდილობ რომ კარგი იყო და კეთილი იყო და სასჯელი არ არის ეს, გიორგი, ეს არ არის სასჯელი. ეს მადლია ღვთისაგან, არავის არ სჯის ღმერთი, არავის აბსოლუტურად, მე ამას აი ვერ დამაჯერებს ვერც ერთი ადამიანი, დედამიწის უზრო ღმერთი სჯის ვინმეს რა, აი მე ამაზე ძალიან ბევრი მაქვს ნაფიქრი და მიუხვდი რა, ჩემით მივედი ამ დასკვნამდე და მე უკვე რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ამასთანაც მაქვს საკითხული, ამასთან დაკავშირებით მოციქულებით წერენ ამ ყველაფერს. ადამიანს სჯის მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი არასწორი არჩევანი. ადამიანი თვითონ ისჯის საკუთარ თავს ყოველთვის და არა ღმერთის ჯის მას. ღმერთის წყალობს ყოველთვის და აი ზუსტად როდესაც ადახი როგორი მექანიზმია ადამიანმა, რომ ესე უნდა იარს, აი ადამიანი იბადება გიორგი, მისი ცხონების გზაც დევს უკვე მთლიანად, აი სასუფევლის კარამდე. თუ იბადება, იმიტომ რომ სხვანაირად ღმერთი არ მოავლეს ამ ქვეყანაზე ადამიანს, მაშინ ღმერთი უსამართლო ყოფილა, თუ კი ადამიანის თხოვნების გზა არ არსებობს, როცა ის იბადება, ხო? ხო, ხო. ანუ ეხა ღმერთი ხო დროში არ აზროვნებს, ხო? ღმერთმა იცის წინასწარი ადამიანის გადარჩენის, თქვა, თავი მომავალი განჭრეტილი აქვს ბოლომდე, ხო? და ღმერთი რო აჩენს ადამიანს, ხო? მისი თხოვნების გზა უკვე გაკვალულია და დევს. თავარია ადამიანი მიხვდეს ამას და თანდობლად გაყვეს ამ გზას და მშვიდად წნარად იცხოვრებს, იტვირთავს იმ ყველაფერს, იმ რაღაცა დაბკოლებს, რასაც ბოროტი დაუდებს წინ, გადალახავს ღმერთი მისცემს ამ მადლს და წყალობას და მივა პირდაპირ სასწაულის გარამ. ეს ძალიან მარტივია, მაგრამ უყურე, ეს რომ გააკეთო, ამისთვის სიმდაბლეა საჭირო. სიმდაბლე როგორც წესი არ აქვს. და რაც უფრო იზრდება ადამიანი, მე თვითონ ესე ცხოვრება ისე აქვს ეშმაკს მოწყობილი, რომ აი შენ რაღაცა ეგოიზმის კულტივაცია ხდება რა და შენ ხარ რაც ახალ შენ, ხო, ეს ხარ შენი აზრი, მე ესე ვფიქრობ, მე ესე მიმაჩნია, მე უფრო მართალი ვარ ვიდრე ის, მოკლედ აი ეს საკუთარი პიროვნულის და მე წარმოჩინების მომენტი და აი ეს არის ზუსტად მე რაც ხელს უშლის ადამიანს, აი ეს მე გიშლის შენ ხელს ღმერთის შემეცნებაში და ღმერთის შეგრძნებაში, იმიტომ რომ ეს შენ და მასთან დამეგობრებაში, რაც ვთავაზობ. ხო, ერთობაში მასთან, იმიტომ რომ აი შენი მე დგას ზუსტად შენ სულსა და ღმერთ შორის რა. ამიტომაც ამბობს უფალი, რომ ვისაც ჩემამდე უნდა მოვიდესო, პირველი რაც უნდა გააკეთოს, უარყავ თავითვის. აი ეს მე უნდა უარყო შენ. მარტო ცუდი კია და კარგიც. და ადამიანებს იმ ცუდის უარყოფაც კი უჭირთ. იმასაც კი ვერ ელევიან ისე შესიცხურსებული. კარგზე ხო საერთოდ? კარგი როგორია, ხა ვიეზე ტაშს რო გიკრავენ მაგის გამო და შენ რო გაქებენ, რო ისეთი საყვარელი ხარ და ჭკვიანი ხარ და ნიჭიერი ხარ და ესეთი ენერგია, ხა აი ამის უარყოფა ადვილია? ხო და
ეს თუ არ უარყავი და აემ შენ ეგოისტურ პიროვნებაში თუ არ მოკვდი და თუ არ მოაკვდინე შენი თავი, ისე წარმოუდგენელია, რომ ქრისტესთან ერთობა შედგეს შენი და ისე შეუძლებელია, რომ ქრისტე გაცოცხლდეს შენში და შენ გაცოცხლდე ქრისტეში და ამის გარეშე ვერ მიაღწევი პავლე მოციქულის მდგომარეობას, როცა ამბობს, რომ ცოცხალ აღარა მე ვარ, არამედ ქრისტე ჩემშიო. ნახე, რა საოცარი სიტყვებია და ეს როგორი სიტყვებია, ნახე, ეს იმას კი აღნიშნავს, რომ პავლე მოციქული პიროვნულად გაქრად აღარ არსებობს. პავლე მოციქული ისე პავლეა და მისი ჭეშმარიტი პიროვნულობა და არამხოლოდ პავლეს, არამედ ნებისმიერი ადამიანის ჭეშმარიტი პიროვნულობა გამოიხატება სწორედ ქრისტესთან ერთობაში. ეს ერთობა თუ არა, აქ პოულობ შენ შენს თავს. ამიტომ ამბობს უფალი, რომ რომელმა წარიწმინდოს თავი თვისი, ჩემთვის გინდა სახარებისათვისო, მან პოულოს იგიო. შენ როცა დაკარგავ, შენ როცა გაიმეტებ, შენ როცა უარყოფ ამ შენს პიროვნულ მეს და აღიარებ ღვთაე, აი ზუსტად მაშინ პოულობ შენ სინამდვილეში და ჭეშმარიტად შენს თავს. და შენ მერე რას აღმოაჩენ, იცი, რომ ეს შენი თავი თავად უფალია და ეს არის საოცარი შეგრძნება. მერე როდესაც აღმოაჩენ აი ამ ერთობას, ეს არის ენით გამოუთქმელი სიხარულე კი ადამიანისთვის, როცა შენ აიგივებ საკუთარ თავს უკვე უფალთან, ეს არის სწორედ უკვდავება, ეს არის სწორედ მარადისობა, ეს არის ის სიცოცხლე და ის მარადიული ნეტარება, რისთვისაც ღმერთმა ადამიანი შექმნა და დაკარგა შემდეგ და აღარ ახსოვს. და აი ის შენი მე და მე ესე ვფიქრო და მე ესე მიმაჩნია, ეს არის ზუსტად შენი მთავარი მტერი. ხო, და ეს გვიშლის ზუსტად ხელს მერე, რომ აი სიმსვლაშიც, ხო, აი ზუსტად ღვთისაგან გაკვალულ გზაზე რომ იარო და სასწაულად მიხვი, ეს გიშლის ხელს. იმიტომ რომ ეს მე ზუსტად ეშმაკისთვისაც ხელჩასაჭიდი, რომ აი ამაზე ეჭიდება მერე და ხან იქით გადაგახოვინოს, ხან აქეთ გადაგახოვინოს, მოგაჩვენებს რომ ყველაზე ჭკვიანი ხარ, ყველაზე გუნიერი ხარ, ყველაზე გადაგაზრონებს, ხო, საბოლოო ჯამში ჩაგრავს მერე ეშმაკი და არა და შენ რაღაც სხვა რაღაცები გონია და გონია რომ რაღაც ფიზიკურად ვიღაცები ჩაგრავს და ამ დროს შენ თვითონ ჩაგრავს საკუთარ თავს შენი არასწორი აზროვნებით. შენი ქედვაღლობა, შენი გაიგოს რა, იქ ძალიან მინდა რომ შენი ქედვაღლობა, შენი ამპარტამონები, შენი რაღაცა თვითონ ჯულობი, შენი იმითი შენ თვითონ იჩაგრავს შენს თავს. რო გონია რომ ყველაფერი შენ ხარ და ამ დროს მერე აი ეს ახაცა რაღაცა წარმოდგენა გექნება შენს თავზე და გონია რომ იქ ვიღაცებმა უნდა დაგაფასონ შენ ესე და ვერფასდები სათანადოდ. ვერფასდები. მერე ბოროტდები, მერე გეცოდება შენი საკუთარი თავი, რომ ხარ რატო, აი რატო უნდა იყოს შენ ესე დღეში და ვიღაცა რომელიც არის არეკუთნის უნიჭო ისეთის არტო არეკუთნის და გონია რომ უნდა იყოს წარმოჩინებული, უნდა იყოს ესეთი, ნუ აი რა რა უსამართლობა, ხა ეს ყველაფერი. მე გიჟდები, მე საერთო ცხოვრების ინტერესი გეკარგება, ენთუზიაზმი გეკარგება რაიმე კეთების, ნახე რატო? იმიტომ რომ შენ თუ რამეს აკეთებ, აი აქ იშიფრები ზუსტად, რომ აკეთებ იმისთვის, რომ შენი პატიმოყვარება გამოიკვებოს და ვიღაც ამ ტაში დაგიკრას, რა. რატო? შენ ხო ეს სიმდაბლით უნდა აკეთო უანგაროდ ღვთისთვის, მაგრამ ვის ახსოვს ეს? და ეს არის ადამიანის უბედურება და ეხლა მე გეკითხები შენ ღმერთის ჯის ადამიანს თუ თავისი უთვინობა. ღმერთმა რომ შექმნა და რომ დაგბადა, პირდაპირ გითხრა, წამოდი აქეთ, აგერ მე შენი გულისთვის უკვე მოუკვდი, ეშმაკი დავამარცხე, ჯოჯოხეთი დავარღვიე, გზა გაგიკვალე, ეკლესია დაგიარსე, საიდუმლოებები დაგიფუძნე, სასულიერო პირები მოგიყვანე, რომელსაც მადლიერ ხელდასხმის და სულიწმინდის ნიჭი აქვს. ყველაფერი გაქვს, ყველაფერი გამზადებული გაქვს, ახარება კიდევ თვალწინ გიდევს თვალწინ უამრავი მილიონობით მაგალითი წმინდა ადამიანისა, რომელმაც სწორად იცხოვრეს, სწორი არჩევანი გააკეთეს, მიხვდნენ რა იყო ამ ცხოვრებაში მთავარ და სწორი საკეთებელი, მოვიდნენ ჩემამდე. მოდი გამოყევი შენს და შენ შენთან მოხვალ, მაგრამ არა, იმიტომ რომ ამას თანდაყოლობა ჭირდებოდა. ეხა შენ რო რაღაც შენ რო შენ რო ესე არ მიგაჩნია და შენ რო სხვანაირად თვლი, ხო, და აი როგორც თვლი, მე ღმერთი მიგიჩნია შენს ნებაზე, იმიტომ რომ ეხა ღმერთი ხო არ არის მოძალადე. ღმერთი გაძლევს შენ საშუალებას, რომ გააკეთო ის, რაც შენ გინდა, როგორც შენ მიგაჩნია. კი ბატონო გეუბნება, ეგრე თვლი? კარგი, მით. ოღონდ აი როგორც მოსიყვარულე мама მაინც გვერდზე გიდგაცა პატრონობს. და როცა ხედავს, რომ უკვე შეიძლება გადავარდე სადღაც უცხოულში და გადაიჭეხო, მე აი ზუსტად ჩაერთობა ღმერთის საოცარი მადლოსილი განგებულება და მოგივლენს რაღაცა პატარა განსაცდელს. რაღაცა გეტკინება ცოტა და არსი რა არის და მიზანი ამ განსაცდელის, შენი უძულურება, შენი უსუსურობა დაგანახოს, ყოვლისშემძლე როგორია შენი თავი. დაგანახოს, რომ აი ხო ხედავ, აი ამ ელემენტარული განსაცდელის წინაშე უძლური ხარ, აღარ შეგიძლია არაფერი და გაჩერდი რა, მოტეხე შენი აპარტამონება, დაიმდაბლე თავი, მომმართე და აქა ვარ.
აი ძალიან ხშირად მეყვარს ხოლმე ამ შედარების გაკეთება რა რო აი ესეთი ადამიანები მე მაგონებს ხიდან მოწყვეტილ ფოტოებს რომელსაც გონია რომ უდმივად იქნება მასში სიცოცხლე რა მაგრამ ის ამოიწურება აი თავიდან ტყუდება და თავიდან გონია რომ რაღაცა დააფარფატებს მიყვება ამ ქარს აკეთიკი და თავისუფლად გზნობს თავს მაგრამ რუდემდე ის სიცოცხლე რომელიც მასში ჯერ კიდევ არის იმ ხიდან დარჩენილი ხო ჩვენი ერთ დღეს აუცილებლად ამოიწურება ხო გახმება ხო მოკვდება ხო დააბიჭეს მე ვიღაცა ფეხს და გაიფანტება ათას ნაწილად არა მაგრამ აი ამ რეალობას და აი ამ სინამდვილეს უმალავს ეშმაკი და ეუბნება კაცო არა ჯერ ხო არის სიცოცხლე ჯერ იყავი კაცო აი და სადამდე მიხვალ მე ამით მიხვალ სიკვდილამდე მიხვალ გაძვალყავებამდე არაფერი აღარ დაგჩება მაგრამ აი უცნაური რა არის ზუსტად რა რომ აი მაგ მომენტშიც კი ისევ შენზეა არჩევანი. აი ღმერთი კი გააკეთებს ყველაფერს და მაქსიმალურად ეცდება რომ დაგამდაბლოს. როგორც დაამდაბლა იუდა მაგალითად, ხო? აი მიუშვა ბოლომდე, მიუხედავად ღმერთს უნდოდა ეხა აი დაგისვა შეკითხვაზე, ქრისტეს უნდოდა რომ იუდას გაეყიდა, არ უნდოდა. და მთელი წლების განმავლობაში სანამ იუდა მასთან ერთად იყო მადლიც მისა ის ქისაც ჩააბარა განგებ რო იცოდა მისი სისუსტე იმიტომაც ჩააბარა რომ აი აბა მიდი მოერი ეხლა შენს თავს და იყავი გულწრფელი დაამარცხე ეს შენი ვერცხლის მოყვარეობა და ანგარება მაგრამ რამხელა სიკეთეს გაჩვენებ რამხელა სიყვარულს გაჩვენებ რამხელა მაგალითს გაჩვენებ მე თვითონ უპოვარობის და უანგარობის სიყვარულის სიკეთის ამდენ სასწაულებს გაჩვენებ მადლს გაძლევ სასწაულმოქმედების კუდრების აღდგინების ავანტყოფების განკურნების ქადაგების იქნებ გეშველოს ბოლო მომენტამდე ცდილობს უფალი უდიდესი სიყვარულით რომ იუდას ეს არ დაემართოს ბოლო მაგრამ აკეთებს ამას იუდა და ერთი კითხვა კიდე ბოლო აწუწი და ჩამავალ შემდეგ დიახ იმიტომ რომ ის მნიშვნელოვანია ძალიან რომ აზრი არ გამოვიდეს რაც გაწყვეტილი რა ვინახე რას აკეთებს შეხედე მიუხედავად იმისა რომ ერთმა მიიყვანე მიუშვა თავის ნებაზე და ესე იქცება უფალი თითოეულ ჩვენთაგან თან მიმართებაში რა აი ბოლომდე მიგიშვებს ბოლომდე მოგცემს აი ბევრჯერ გამიგია ხოლმე რომ აი რატო უშვებს ღმერთი ამას რატო უშვებს ღმერთი იმას რატო აძლევს ხო იცის ღმერთმა რომ ეს იმ საშინელებას ჩაიდენს ეს ადამიანი რატო აძლევს მას ამის საშუალებას რატო აძლევს იცი ამის საშუალებას იმიტომ რომ თავისუფლებას არ უზღუდავს ღმერთი არავის და უშვებს და ეუბნება რომ წადი აბა მიდი შენ თვითონ რა კიხე ესეთი ურჩი ხარ და ყიყიჩი ხარ მიდი იქამდე და მერე ნახავ რომ შენ ცდები იუდა მიხვდა რომ ცდებოდა იუდამ აღიარა თავისი არარაობა მაგრამ ვერ მიიღო ეს რეალობა ნახე რა იყო მისი უბედურება ვერაფრით ვერ მიიღო როგორ მე იუდას ეს როგორ დამემართა ვერ დაიმდაბლა თავი პეტრესაგან განსხვავებით პეტრემ დაიმდაბლა თავი და თქვა რომ ღმერთო არარაობა ყოფილვარ შენს გარეში ხიდან მოწყვეტილი ფოთოლი ყოფილვარ და შენ შემეცი მხოლოდ შენ შეგიძლია ამის შემდეგ მეცოდინება რომ შენ გარეში სულ თქვაც კი არ შემეძლია რაღაცა რომ მეგონა და იუდამ ეს ვერ გააკეთა ამიტომაც არის რომ ეხლა ეს აი კიდევ იგივე შეკითხვას დავსვა ეხლა ღმერთის სასჯელი იყო ის რაც იუდას დაემართა ღმერთმა დასაჯა იუდა თუ თავისმა ამპარტავნებამ, თავისმა სიყეყეჩემ, თავისმა ანგარებამ და ვერცხლის მოყვარეობამ. და ღმერთი ყველანაირად ცდილობდა და ის განსაცდელი, რომელიც შეემთხვა, თავისი ცოდვის გამო, თავისი ამპარტავნების გამო შევიდა იმ განსაცდელში. იუდას და პეტრეც. მაგრამ აი პეტრემ დაიმდაბლა თავი და გადარჩა და გაცოცხლდა და იუდამ ვერ დაიმდაბლა თავი და დაიღუპა. ამიტომ ღმერთის მიერ მოვლენილი განსაცდელიც კი, უკიდურესი განსაცდელიც კი შეიძლება არ აღმოჩნდეს შენი გადარჩენილი. თუ შენ შენინებით არ აირჩიეს ყველაფერი. უკაცრავთა ეს მინდოდა რომ დამეთავრებინა რა. დიახ, ძალიან დიდი მადლობა მომოდა. ბოლო 8 წუთი დარჩა და ამ კითხვას დავსვა აუცილებლად, რომ თანადგომის ამბავი თქვენ ჩვენ ხა ძალიან საუბრობთ ამ ყველაფერზე, მაგრამ თანადგომა ერთმანეთს აი, ბოლო ადამიანებს 2-3 ადამიანი ერთად ვერ არსებობს და ვერ მეგობრობს. ეს მე ეხა ალალად და პირდაპირ ვიტყვი ხა აქ უკვე იმაზე პოლიციელებზე და მასწავლებლებზე კი არ მოგხ შეიძლება ეკლესიურ ადამიანებზეც მოგ საუბარი რომ ერთმანეთთან ვერ მეგობრობენ რომ ერთმანეთი გაიტანა აი ეს მართმადიდებლური თქვენ რომ ამბობთ რომ მართმადიდებლური ქვეყანაა აი ამ მართმადიდებლურ ქვეყანაში უფრო არ არის დიდი სიყვარული როგორც უნდა იყოს თორე აი საერთოდ შეიძლება მატერიალურზე ვეღარ იფიქრო და ვერც კი შეამჩნიო როქშია როცა შენ იცი რომ კვირა სიტყვაზე ეკლესიაში მიხვალ და იქ მეგობარი დაგხვდება და რომელიც განუგეშებს
და გეტყვის რომ შენ არ ხარ მარტო. აი ეს შემთხვევა ჩვენ ოჯახებში გადმოვიდა უკვე. ის ოჯახები არიან მე ეკლესიაში როდადიან და იქაც გადმოინაცვლა მათი ჩვევები მოაქვთ ეკლესიაში, ხო? აი ამ შემთხვევაში ჩვენ რა უნდა ვქნათ, როცა ესეთი სიტუაციაა, რომ ჩვენ თანადგომა არ გვაქვს ერთმანეთის. აი ხუთი ოჯახის წევრი და უნდა ვაჩვენოთ გიორგი. აი, ხო და ეს უცხალი მაგალითი არ არის. მიუხედავთ იმისა, ჩვენ ამდენს საუბრობთ და იყოს. ამდენი მაგალითი წარსულში იყო, ხო, სიტყვაზე ესე გაქონდათ 100,000 მოწამიდან. ერთმანეთს არ ციცნობდნენ ადამიანები და ერთი იდეისთვის ეწამენ, ერთი ჭეშმარიტებისათვის, ხო, სიტყვაზე და ის ადამიანებიც ბრავალი. აი, ამ შემთხვევაში ჩვენთან სად არის ეს რატო? აი, ხო არის რომ სიტყვაზე თქვენ ამბობთ ეხლა რომ სიტყვაზე ბრიტანეთში ან სადღაც ნებისმიერ სხვა ქვეყანაში სადაც მართლმადიდებლები არ არიან, ძალიან რაღაცნაირი ხალხი არიან, დაივიწყეს ღმერთი. ჩვენ ხომ უნდა გვახსოვდეს, კაი, გაჭირებულები ვარ და გვახსოვდეს, მაგრამ სად არის აქ გახსენება, როცა ადამიანებს ძალიან ცუდღეში ვართ, იმიტომ რომ მე არ მგონია ეხა ადამიანი ანუგეშო, ან აუხსნა რომ შენ ცუდღეში ხარ, მაგრამ ჩვენ შენთან ვართ და ვერ გაიგოს. ანუ ადამიანი რომელიც არის დღეს ცუდღეში, უბრალოდ ვერავინ ვერ ეუბნება რომ მე ვარ შენთან, კი, ვიცი რომ გიჭირს, ვიცი რომ ცუდად ხარ, მაგრამ მე შენთან ვარ და იცოდე რომ მეც არ ვარ კარგად, მაგრამ თუ რამე დაგჭირდა გეხვეწები. ან მოგიკითხა, მონკითხველი აღარ ყავს საქართველოს და აი ამ მართლმადიდებელ ქვეყანაში ადამიანს. აი ამაზეა საუბარი, იმიტომ რომ მე უკვე ფიქრობს, რომ პური მაინც მომეცი, რომ პური შევჭამ და დავიძინებ, არამედ მე ამ კითხულობს, ხო სიტყვაზე. ეს მამო, მე იმაზე კი არ გეუბნები, რომ მეზობელი აღარ კითხულობს, ეს უკვე кайხნის დავიწყებულია, რომ მეზობლები აღარ ესალმებიან ერთმანეთს. მე გეუბნებით, მამო, ოჯახის წევრებზე გელაპარაკებით. შვილი დედას არ კითხულობს, დედა მამას არ კითხულობს და ასე შემდეგ. ეს არის მართლმადიდებლურ ოჯახებზე გეუბნებით. ჩვენ ვიზრა, აი იმათ შთამომავლებზე გეუბნებით, წეგარო ამბობდით, რომ აი ესეთი ხალხი შთამომავლები ვართ თო და ის. რატო არის აი ესეთი ის, იმიტომ რომ თანადგომას ვერ ხედავ, ამდენი გაუსაძლისი ადამიანი ხო არ იქნებოდა თანადგომა. სიტყვიერი რო იყოს, მე მატერიალს არავინ აღარ ნატრობს, უკვე მატერიალი იცისო სიტყვაზე ვიღაცასაც არა აქვს და ისიც შეერია და ესეც, მაგრამ იმა რო ის იპოვოს და უთხეს რომ შენ მარტო არ ხარ, შენ გაწირებაში ამა შეიძლება მთელი წელი გაწოცხლოს, ხო? მე ერთი რო გამოდივარ ხოლმე, ერთი კაი გამარჯობა. მთელი კვირა მყოფნის ხოლმე, ვიღაცა უცხო ადამიანი რომ ესალმება. აი ეს რატო უჭირს ადამიანს? შვილსთან მე არ გეუბნებით, ვიღაცა უცხოზე კი არ გეუბნით, მაპატეთ, აი ბოლოს. აი ეს როგორ გავაკეთოთ, რომ აი მიუხედავთ იმისა, შეიძლება ვიღაც თავი არ გქონდეს, მაინც რომ ადგე და მოიკითხო. ადგე და უთხრა შენ მარტო არ ხარ, შენ წიში და ნუ გეშინია. აი ეს მომენტი. ვეღარ ხედავთ მიუხედავთ იმისა, აი მართმადიდებელ ადამიანებში აი ესე რომ ყავის ჩვენთან მართმადიდებელ ხალხში, დიახ, უფრო მეცაც გეტყვის ამ უკაკო. პირიქით, აი ხა მე ხა ცოტა ხნის წინ რაღაც საფრანგეთში მომიწია ოჯახთან ერთად მოგზაურობა და იქ ზუსტად სხვა რაღაცა ვნახე. ვნახე რა იცი, რომ გავამძაფრებ უფრო შენ სათქმელს რა, რომ იქ ადამიანები კეთილები არიან ერთმანეთს მიმართ. იქ გაცილებით მეტია ეს თანადგომა. აი ზუსტად იმ კათოლიკურ გარემოში გაცილებით მეტია ის თანადგომა, რასაც ხე შენ საუბრობთ. ვიდრე ჩვენთან, მაგრამ ეხა მოდი ესე ვთქვათ რა, მოდი ნუ დავაბრალებთ ეხა ამას, რა თქმა უნდა, მართლმადიდებლობას და ნუ ვიტყვით ეხა იმ რაღაცა ზოგიერთ. არა, მართლმადიდებლობასავით ხო, ანუ ეს ისევ და ისევ იქ მივდივართ, ერთის დავიწყეთ, რომ ზუსტად იმიტომ მართლმადიდებლობი ვარ. ზუსტად მაგიტომ გაცილებით მეტი ტკივილი და გაცილებით მეტი ბრძოლა ეშვება. და გაცილებით მეტად გვებრძვის ჩვენ ბოროტი და ცდილობსო დაგვაკარგინოს აი ეს რაღაც სიყვარული, მაგრამ ესეც არ არის გიორგი, იმიტომ რომ ეხა კი ეხა შეიძლება ჩვენ თქვა სულძევა მოხვილეთ ყურადღებას, მაგრამ ღვთისმადლით ძალიან ბევრი ადამიანი და ჩვენ ზუსტად საეკლესიო პირები ვთქვა და თუნდაც ეკლესიური ადამიანები მაქსიმალურად ცდილობთ, რომ ზუსტად თანადგომა გამოუცხადოთ ერთმანეთს რა. აი ხა ზუსტად ეხა სანამ შენთან მოვიდოდ და გითხულობდი რაღაცა პოსტს, ესეთი პოსტი იყო, არ ვიცი ხა როდინდელი ამბავია, ეს რაღაცა ხო სახს რაღაცა ცეცხლი ეკიდა რაღაცა და ბავშვი იყო იმ სახლში რა და ეხლა ამომიგდო ყოველ შემთხვევაში, შეიძლება ძველი ამბავია, მაგრამ შეიძლება ახალიც არის, არ ვიცი ხა ზუსტად აი ამ დროს დავიკითხე რა და დედას დარჩა შვილი, პატარა ბავშვი, დემეტრე ერქვა ბავშვს ეხლა, ესეც დავიკითხე რა და სახლი იწოდა, ის ის იყო უნდა ჩამოქცეულიყო რა და ხოდა ხო ხოდა ეს თურმე დედა რაღაცა ბავშვის ხმარო გაიგონა, ჯერ ყვიროდა ყვიროდა და ბავშვის ხმარო გაიგონა, გაარბოდა თავგანწირული და აუჭერია თურმე ეს დედა და მერე უკვე განწირული ხმით ყვიროდა ვინმემ დამიბრუნე ჩვილიო რა და თურმე ერთი ბიჭი ვიღაცა რა აი შევარდა თავზე ხელაღებული პირდაპირ ამ ცეცხლმოკიდებულ სახლში და ყველა რო დარწმუნებული იყო რომ მორჩა იმან თავი გაწირა და დამთავრდა რა. გამოვიდა ბავშვი.
და ჩამოიქცა თურმე ის სახლი. Და ყველა, ну, ყველამ ჩათვალა რომ მოჩა რა და დამთავრებული ისიც დაიღუპა, ბავშვიც დაიღუპა და ცოტა ხანში ხმა ისმის, ხველება ისმის და ამ ბიჭის ხმა რო დამეხმარეთ და ხელში აყვანილი მოყავს ეს ბავშვი და ეს ვინც წერდა ამ სტატიას თუ ბლოგს თუ რავი რაც ქვია ამას ხო თვითონ ამბობდა რომ მე ცოცხალი სასწაულის შემსწრე გავხდები ესეთი რამე არ მინახავს და ამის შემდეგო თუ ვინმე იტყვისო ქართულებზე რამის აუქსო ხელები აქვს დასამთრობი ძირში ამიტომ ეს მნიშვნელოვანია ხო ჩურს გიურგი ჩვენ აი ძამ ამ ბოლო დროს ხო სულ რაღაც აი უარყოფითზე ვამახვილებთ ყურადღებას და სულ რაღაცა ეს უარყოფითობის ნიაღვარი იყურება რომ ცუდები არა ვარ ცუდები არა ძალიან ბევრია ჩვენთა ღირსეული ადამიანები, რომელსაც აი ესეთი საქციელი შეუძლია. სულიერ უცნობი ადამიანები, საერთოდ არ იცნობდა იმას. მაგრამ ნახე რა უცებში იყო თავის სიცოცხლის სასურველზე, რა სულიერ უცნობი ადამიანის გამო. და ღმერთმა გადაარჩინა, რომ მაგალითი გამხდარიყო სხვებისთვისაც. ხო და ჩვენ ისე ვისი იმას ვიტყვი რა, რომ აი რა არის ეს თანადგომა? შენი პირადი სიცოცხლე მაგალითი. მე რო ჩემი მხრიდან ვეცდები როგორ სასულიერო პირი, შენი მხრიდან ეცდები გიორგი როგორ ჟურნალისტი, ვიღაცა როგორ სერისკაცი ჩვეულებრივი, ვიღაცა როგორ პოლიტიკოსი და თავის პირად მაგალითს რო გაჩვენებს შენ ხო აი თანადგომის სიყვარულის, მეგობრობის, იმისი რომ შენი ჭირი მისთვის ხო ბეჭხირი არ არის და თქვა ითავისებს ამ ყველაფერს, აი ესე მე შენ და მე ბევრი მოგბაძავს. იმიტომ რომ სხვა გზას და სხვა გამოსავალს მე ვერ ხედავ. ახ უღრმესი მადლობა მომო მობზანებისათვის. ესეთი ლამაზი საუბრისათვის ვურავთ. რა არის ის თაი ხე პირად სურვილებს ხომ, ხშირად ვადევნებ ხოლმე რომ ვირას თხოვს ადამიანი და აი არავინ აი ანუ ადამიანი ადამიანსო დაეხმაროს უკვე ღმერთთან რა ზემი ხვალიცი რომ ღმერთო აი ის კარგად ამყოფე, იმიტომ რომ დამეხმარა და ყველა იცი რა სამს ღმერთო გეხვეწები დამეხმარა. აი ეს რო აღარ იყოს, ეგ იქნება კარგი. აი იქნება მართლმადიდებლობა. სულ ყველა სხვაზე კი ვეღარ ლოცულობ. მარტო შენო ღმერთო დამეხმარე რომ ისა. რატო? რატო ვაწუხებთ ღმერთს? მოდი რა ისე გააკეთე რომ ღმერთი შენს გამო შევაწუხოთ, რომ ღმერთო მამასაბა კარგად ამყოფე, იმიტომ რომ მე ხელი მომიმართა, ხო? უამრავ ადამიანს ეხმარები, თუმცა ვიცი თქვენც მამაშალვაც და ასე შემდეგ არიან ის მოძღვრები. მადლობა ღმერთს ამისათვის და მამო დიდი მადლობა, შეგიძლიათ ფონდი ერთობა მოიწონოთ ესეთი მე კი გემშვიდობებით იქითა კვირა საღამოს 10-ის ნახევრისაც დაგიმუნდები დრო არ გვეყო შემდეგში 2 საათით მოგიწვევთ აუცილებლად ესეთი ლამაზი საუბრისათვის მე უბრალოდ მამო დავსვი ადამიანები რასაც ფიქრობენ ის კითხვები და მე რასაც ფიქრობ ის არ გამისვას უბრალოდ ადამიანებს ეს შეკითხვა აქვს რატო დარჩნენ მარტო და ამ ადამიანებს ვერ აუხსნით ჩვენ იმას ხო ხდებით მამო და იმიტომ დავსვი ეს კითხვები და მადლობა დიახ, მადლობა ყველაფრისათვის და ჩვენი ეკლესია და მართლმადიდებლობა რო არ არსებობდეს, ალბათ ჩვენც არ ვიარსებებდით და ჩემთვის არის მთელი ჩემი ცხოვრება და ჩემი არსი. მართლმადიდებლური ეკლესია და ისასულიერო პირები, ვინც წარმოადგენენ ჩვენ მართლმადიდებლურ ეკლესიას, ოღონდ წეშმარიტად. კარგად ანდებოდეთ დროებით, გემშვიდობებით. მე გახდეთ გიორგი დარასელია, мама შალვა, мама საბა. ჭიკაიძე გახდა უკვე მეორე ჯერ ვაკეთებ ამას, ვინმე ეგონება რომ რაღაც სპეციალურად აკეთებს. мама საბა ჭიკაიძე გახდა, თუმცა ორივე ერთმანეთზე ძალიან მიყვარს და მაგიტომ მეშლება ხოლმე სახელები და გაიხარეთ ბედნიერებას გისურვეთ და წარმოდე დროებით.